ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარ კანდიდატებს კახეთის სამ რაიონში კი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე დღეს წარადგენს. ბაქრაძე მოსახლეობას ახმეტის ყვარლისა და თელავის კანდიდატებს წარუდგენს. ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით ნაციონალური მოძრაობიდან ახმეტაში კენჭსიყრის საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი პეტრე ცისკარიშვილი, ყვარელში მარიკა ვერულაშვილი, თელავში ვასილ დავითაშვილი. გუშინ დავით ბაქრაძემ ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატები ბოლნისში, დმანისსა და თეთრწყაროში წარადგინა. თეთრწყაროს რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატი დავით ბეჟუაშვილია ბოლნისში ნაციონალური მოძრაობის სახელით სადეპუტატო მანდატის მოპოვებას კვლავ კობანა ყოფია შეეცდება. თვანში მაჟორიტარობის კანდიდატი ასევე ამ რაიონის მოქმედი დეპუტატი კახაბერ ოქრიაშვილია.